Tranny Show. 사과범 주도비사 두입파소 매고브레버 보게살레바 Tranny Show다 미시 잠깐이 기아 바가실리 დღეს გამორჩეული გადაცემა გვექნება ვინაიდან იგი დაეთმობა ტელეიმედის გახმაურებულ მეგაპროექტს ვინ არის. პირველ რიგში სტუდიაში მეგაპროექტის დეტექტივები მინდა მოვიწვიო. მათგან განსხვავებით მე ზუსტად ვიცი ვინ არის. მანიკა ასათიანი და ანდრი ჯოხაძე ჩვენ შოუში. გამარჯობა. გამარჯობა. მიყვარხია ჩვენთან სტუმრობა. ალა უნივერსალური თან ვერ გულ მაყურებს რა კარგია თქვენთან მანიკა შეხედე როგორი ის არის ფართო გაშლილი დამოხატული გამარჯობა როგორ ხართ გადასარევად და თან ესე იგი ისეთი ამბებს ატრიალებთ უკვე და როგორც ყოველთვის ესე იგი ეს მეგა პროექტი ვინ არის იპყრობს ყველაზე დიდ ყურადღებას და რა თქმა უნდა დავიწყე თქვენით იმიტომ რომ მონაწილეები კი მთავარი არიან მაგრამ სატელევიზიო ასე ვთქვათ კულისებში ყველა მიცის რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას ჟიურის წევრი როგორ წარმართავს თვითონ რასგან იცდის და აბსოლუტურად აი მანიკა შეხედე რას ნიშნავს ნიჭიერი კაცი კი ნამდვილად გეთანხმები მიხთი კიდევ კარგი ამ შემთხვევაში მაინც მეთანხმები კი რა თქმა უნდა მართალია, იმიტომ რომ ნახე თვითონ პროექტი ის რომ ძალიან ბჭყვიალა და გვაინტერესებს ვინზის ამა თუ იმ კოსტუმის მიღმა. ჩვენზე როგორც დეტექტივებს ბევრი რამ არის დამოკიდებული. ძალიან, რა თქმა უნდა. მართალია, მე კი ვარ შეზღუდული აი ამ შოუს გაფორმებაში. იმიტომ რომ გვერდით მიზის მანიკა, ანუ მანიკას აი მოვიხედა წინა სეზონებიდან გამომდინარე მახსოვდა რომ ნანიკო ხაზარაძე უნდა მეჯდეს გვერდი და ნანიკოს აიონები რაღაცებს დავეტაკებოდი და უცე მოვიხედავ და ეს არსება რაღაცა ფაფუკი და ჩერდები ერთი რაც მოვასწარეთ თქმა შევხედეთ მებზე და ეხა ეს მები რომ მოგაჭრა რა ზვირად გავყიდდი თქო ასეთი უცნაური აზრების ეძებდა. ხო, იმიტომ რომ მეტი ვერაფერი ვერ მოვიფიქრე. ისე მე-3 წელი ანდრი უკვე ხარ. დეტექტივის თვალეთ ეხა მე გონი უბრალოდ ცხოველს რომ შეხედავ, იმასაც იმ თვალეს უყურებ, ვინზის აბაში. არა, ცხოველს რომ უყურებ, ბინოკლს მოვიმარჯვებ და ფეხთაშორის უყურებ. დავადგინო რა სქესი ცხოველია. იმიტომ რომ აქ ეს გამოვიმუშავეთ. ხო, ეს დავამკიდრე, გავიკეთებ და იმიტომ რომ უყურებთ ადამიანს სქესრო ვერ მაგალითად მანიკაზე თელს მარტო ჩვენ დეტექტივებს კი არა, წინა სეზონზე სანამ მოიხსნით და თელი ერი ვიყავით დარწმუნებული, ღრმად რომ იყო მამაკაცი. და ვუყურებდი. მე ჩემი ვერსიაც ხონდა გასულ. არ გამოადგა ეს ყურა. არანაირად, მე ღრმად ვიყავი დარწმუნებული, რომ ანდრია გველესიანი ოსაც ხდებოდი და უკვე როხო ძითან როგორ არის. ერთხელ თუ მიამსგავსე, მე იმის ხმა გესმის. კი. ანდრიას მეც კი ვაჯერებდი, რომ მე მგონი შენ ხარ. მე ვაზე უტიფრად, საკუთარ თავზე ვერიფიკებდი შენ ხარ თქო. როიჯე კი ფიქრობდი აი ამ ფასკუნჯის ფორმაში, რომ რა უნდა ეხლა ამის გამოცნობაზე ვინ არის და მითხარი, როცა დაჯექი უკვე დეტექტივის პოზიციაში. იქიდან როგორ არის ყველაფერი? არა, სხვათაჭერის მაგას არ ვფიქრობდი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩემ თავზე ვიყავი პასუხისმგებელი, მაინც მაინტერესებდა ბუნებრივი იყო იქ ვინ იყვნენ ჩემი კონკურენტები სხვა თეჯინებში და მეც ვუსმენდი ხოლმე დეტექტივის ყურით. ვიღაცები იყვნენ, ვინც ვერ გამოვიცანი ბუნებრივია, ვერც ჟიურის წევრებმა და დეტექტივებმა, მაგრამ იყო რამდენიმე პერსონაჟი, რომელიც გამოვიცანი. შესაბამისად, განწყობა ეგ მქონდა. ერთადერთი სირთული არის ის, რომ ეს პროექტი არის იმდენად მრავალმხრივი და მასშტაბური, რომ აქ არ არის აუცილებელი, რომ იქ აუცილებლად იჯდეს მომღერალი, აუცილებლად იყოს მსახიობი, არტისტი, ანუ ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელი შეიძლება რომ იმალებოდეს თოჯინის უკან. ამიტომ იმდენად დიდია თვითონ კი და რა დრო გადის სპექტრი იზრდება რაცო რომ ძალიან რთულია. ხო, ეს რთულებს ბუნებრივია. თან ისინი არის ხა, როცა ამ დონის მომღერალია, ხო? ხო, მე ვიტყოდი აი ამ დონის მომღერალია. ეს არის კი. არა, ნუ იმ წინა სეზონში აი მე სინამდვილეში გაბრაზებული ვიყავი გია წინა სეზონზე მანიკაზე და რატომ ჩემთვის ეხა დანაშაულია და გამოვლანდი ეს კულტურულად
დანაშაულის ტოლფასია ასეთი ვოკალური შესაძლებლობა, აღარ ვლაპარაკობ გარეგნობაზე, ხონუ ეხა. ხო, და ამ კუთხით ამას არ იყენებდებ თუნდაც პროფესიულ დონეზე, ხო? მას ანუ ყველაფერი აქვს, რომ ძალიან მაგარი პოპ მომღერალი ყავდეს სცენაზე. აი ნუ ისე გამოვლანძღე, რომ აი ბოლოს მე თვითონ მომღერალი. მეჩხუბა. მარტოვიჩკო. არა, იმიტომ რომ ვისმენტი რაღაცა გაუგონრად მაგარ ნამღერებს. ყოველ მერე დიაპაზონი და ეპიზოდზე და აბსოლუტურად ხანკაცი გონია, ხანკალი ავიდა, ჩავიდა. ისრიალა. ახლა მოულოდნელობაზე არის, რა თქმა უნდა, რაც უფრო ასე თქვა, შოკის მომგვრელი იქნება ეს გახსნა. ამაზე ეხო აგებული ეს პროექტი, მაგრამ შენი ინდიკატორი გაქვს, ეს არის შენი ცნობილი შეყვირება, ხო? ანუ ყველაზე დიდი დეციბელები სად მოგიწია რომ გამოგეშვა? თქვი კიდეც მეორე ეპიზოდზე, რომ ვინ არის სამი სეზონის განმავლობაში დაფიქსირდა პიკი. კი, ნამდვილად. მაღალი კლასის თუ ვინ შეიძლება და გამოსულიყო და ეს იყო ლეგენდარული ნონა გაფრინდაშვილი. წარმო, ეს იყო მარტო ყველას ველოდებოდით. ამ თემაში გავაგრძელებ გიგავდოთ გასაბაში. ვისაც იყო მართლა უდიდესი სიამოვნება და პლუს ამას მოულოდნელობა, იმიტომ რომ აი მართლა ყველას ხომ წარმოვიდგენთ, აი სულ მაგას მომხდარ, აი ნებისმიერ ადამიანს წარმოვიდგენთ თოჯინაში, მაგრამ აი კამბატონი ნონას წარმოდგენა უბრალოდ აი ძალებს აღემატებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ნანი ბრეგვაძემ ქონდა. კი, შენ ქონდა ეგ ვერსია. როგორი ნამუშევარი ქონდა თავად კალბატონ ნონას ინტონაციურად, ხასიათში? კი, ძალიან როგორც აღმოჩნდა კალბატონ ნონა, როგორი ესეთი დიდი პიროვნებაც არის, აი ესევე მიუდგა ამ საკითხს, ნახე, პროფესიონალურად. პროფესიონალურად და გულით. მიხვდი და შემდგომ უკვე ეს გამოხმაურება, რაც კი ნახეთ სოციალურ აქტივობას, ხალხისთვის, ადამიანებისთვის, ეს იმხელა მოტივაცია იყო, რომ აი დიდი, ნუ ნონაზე დიდი ხო არ გყავს. ნამდვილად. არა მარტო ჩვენ კაცო. ხო, გამარჯობა. პლანეტარული მასშტაბი. და უცებ ადამიანი აი ამხელა პოზიტივს გჩუქნის, აი ესეთ კარგი გაგებით ავანწურაში შემოდის და აი ამხელა ბედნიერებას გჩუქნის, ანუ გიმარტივებს შენ საკუთარ ცხოვრებას რაღაც საკითხებს. იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო რაღაც ესეთი ინსპირაცია, რომ აი მოტივაცია იყო ბევრი ადამიანისთვის, ნამდვილად. კი. ეხლა ინსპირირებულ მოტივირებულები ვართ დიდი ნონასგან. ჯერჯერობით სულ 3 ეპიზოდია გასული, ანუ ეს კულმინაცია და კვანძის შეკვრა და გახსნა და ამბები, ეს ყველაფერი მოიწია. ხო, აი პროექტი დატოვა, ანუ იმედი დატოვა პეპელა. ხო, ეს ეტაპია. როგორ შეაფასებდით არამხოლოდ მათ, ვინც უკვე გაიხსნა და უკვე ახსენეთ ხალხთან ნონა პერსონაჟებს? ვის როგორ შეაფასებდით აი ამ გადასახედიდან? ეს ყველაზე მეტად მე რაც მომწონს პროექტის არის ის, რომ პერსონაჟები არ გვანან ერთმანეთს. ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს იმაზე, რომ ეს სეზონიდან სეზონამდე ძალიან განსხვავებული სახასიათო თოჯინები გამოიტანონ. თეატრია მუშაობს ამ ყველაფერზე და მართლა უდიდესი მადლობა მას, რაღაცა საოცარ ქმნილებებს აკეთებს ეს ადამიანი, არა, იმიტომ რომ აი თუნდაც ჩემი ფასკუნჯი, რომელიც ბოლომდე ჩემი, აი ფასკუნჯის გარშემო მართლა ვერ წარმომიდგენია უკვე ცხოვრება, რაღაც თან მზდევს უკვე ეს პერსონაჟი და ანუ შენ უკვე ბეტმენი ვითხა. ხო, მინდა მანიკა ვარ, მინდა ფასკუნჯი ვიქნები. თან ფასკუნჯი მარამდე ნანახი არავის არ ყავდა. ხო, ეს კოსტიუმი აი სასწაულს. ხო, თითქოს ადამიანები, რომლებიც აცოცხლებენ თითოეულ თოჯინას, რაღაცით ემსგავსებიან მას. ანუ გინდა არ გინდა ასე გამოდის, იმიტომ რომ რაღაცა კუთხე უნდა იპოვნო, საიდანაც შეძლებ ამ თოჯინის გაცოცხლებას. თუმცა უსულო თოჯინებიც ყავს, ჩელო მაგალითად, კაბაც უსულო იყო, ანუ ნიშნულობა არ აქვს, ეს იქნება სულიერი რაღაცა ცხოველი პერსონაჟი. მაგრამ ნახე, კაბა იყო გრანდიოზული, თვითონ გამოვიდა ამხელა რაღაცა. პირდაპირ იყო მინიშნება, რომ შიგნით აუცილებლად უნდა ყოფილიყო ვიღაც შესაბამისი მასშტაბის პიროვნება, ხო და შედეგი სახეზე იყო ნამდვილად, რაც ვიხილეთ. ჩვენ აი ესე მიუყვებით, ხანდახან მოგვაწყენენ ხოლმე ზოგიერთი თოჯინები. ხო იცი, ეგეც ჩვენ აჩემება გვაქვს ხოლმე. ხო. აი დაუშვათ, აი მოგვაწყენა. და მე ისეთ ინტრიგებს ვუხლართავთ. იქო აი ვეუბნებით, აი დაუშვათ ჩელო. ანუ ჩამოვყარეთ და მე დავასახელე ილიკო სუხიშვილი და ამათ ყველას მოეწონა, დარბაზში არიცი რა დატრიალდა. ერთ-ერთი ეპიზოდია საუბარი და ბოლოს მე თვითონ ჩავარდე უხერხულობაში, იმიტომ რომ ისე ვეუბნები ჩელოს, რომ აი ჩელო, თუ ილიკო სუხიშვილზე ნაკლები ხარ, ჩელოდან არ გამოხვიდე. მართლა ასე რომ უდიდესი ისეთი მოლოდინი გავაჩინე, უსმართება ხო ხტები ხალხში და დარბაზში და მათ შორის ყველა ჩემი
თანა დეტექტივებიც ახრთოვანდნენ, აუ რამაგარი იქნებოდა რაკა და ამ წავიდა მსჯელობა, რომ ილიკო სუხიშვილი და და ბოლოს მოკვდა ნერვიულად. ამ ფრაზით დაუსრულა, რომ თუ არ ხარო ილიკოზე ნაკლები ჯობია მან და გამოხვიდე ჩელოში დარჯი. თეატრიაზე ვთქვით კოსტიუმებთან მიმართებაში, რომ რაღაცა საოცართო ჯინებს ქმნის, მაგრამ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ შიგნით სტაფი, რომელიც მუშაობს და აკეთებს ამ ყველაფერს, წარმოუდგენლად მაღალ დონეზე ეხმარებიან თითოეულ პერსონაჟს. დუტას ხირტლაძე როგორ მუშაობს? ამით უნდა დამეწყო, იმიტომ რომ ზუსტად რომ დუტამ შემაძლებინა, რომ მართლა მამაკაცად გადაგქცეულიყავი. აბა რანაირად შეიძლება რომ მთელი საქართველო მომეტყუებინა რომ მე მანიკა ვიყავი კაცი, მაგრამ შევძელი. ხო აი ეგ ხო ის კიდევ იმის დასტურია, ნიჭიერი ადამიანი თავის საქმეს რომ მაღალ დონეზე აკეთებს და მე თანხმე. კი, ნამდვილად თანხმე. ჩვენ ხო მიჯნავთ ნიჭიერებსა და უნიჭოებს სამყაროში, მე დაში. თუმცა ყველა შეხედულება არის მაინც სუბიექტური. არასოდ ნიჭთან დაკავშირებით სუბიექტურობა გამოდის. და კიდევ ერთხელ და კიდევ მრავალგზის აღსანიშნავია ფანტასტიკურად მომუშავე მუსიკალური გუნდი. აი ზუსტად სწორი მიმართულება იყო, ამით ვაპირებდი გაგრძელებას სოფო ტოროშელიძე, ნინა წითლაური და ანა ჭუმბურიძე, რომლებიც მუშაობენ ზუსტად ამ მუსიკალურ ნაწილზე, სიმღერების შერჩევაზე და შემდეგ ხმის დამუშავებაზე. და ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, იმიტომ რომ დღემდე მაყურებლისგან არის კითხვები, რომ აი რანაირად უნდა გამოვიცნოთ ასეთი შეცვლილი ხმებით. რეალურად პროექტის არსი არის ის, რომ არ აქვთ უფლება, რომ ხელოვნურად რაღაც ტექნოლოგიებით შეცვალონ რეგისტრი, მე მოსწრება ამის. ეს არის მუშაობის პროცესი. და ზუსტად მათი პროფესიონალიზმი ამაში გამოიხატება, რომ ბუნებრივად გაცვლებინებენ ხმას. იქ დაბალ რეგისტრში გამღერებენ, იქ რაღაცა ფუხი. შესაბამის რეპერტუარს არჩევენ და ასე. შესაბამის რეპერტუარს და ასე შემდეგ და მაყურებელს კიდევ ერთხელ მინდა ვუთხრა და გავუცრუო იმედი, რომ აქ ხმა არ არის შეცვლილი, აქ არის ბუნებრივი ნამღერი. რა თქმა უნდა, წინასწარ ჩაწერილი, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს ყველაფერი ხნა გააკეთოს. რა თქმა უნდა, აი რეჟიმში იქ იმედის გაცვლება კი არა, სწორედ რო სამამულები შეიძლება გარდაიცვალონ იღბის ქვეშ სიმღერით. არა, ვიღაც ამით ამართლებს იმას, რომ როგორ უნდა გამოვიცეთ. რეალურად ჩვენც იმიტომ გვიჭირს, რომ ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები მუშაობენ იმაზე, რომ ასეთი შენიღბულები იყვნენ მონაწილეები. მადლობა მათ ამ შესანიშნავ პროფესიონალებს. აღარიში ნამდვილად არ გამოვიდა ამდენი შოუ და ახლა ერთი თამაში მინდა შემოგთავაზოთ. აბა, ჩვეულ გარემოში და ვინ არის რეჟიმში რომ იგრძნოთ. თავი, პატარა თამაშს მე შემოგთავაზებთ. ეკრანზე გაუშვებთ თქვენი ნებართვით ფოტოებს, ორი ფოტო გვაქვს შერჩეული. თავ მოჭრილ ხადია არა გადატანით არამედ პირდაპირ მიშველობით ან სახე არ ჩანს და პატარა მინიშნება გეტყვით. სწორედ მე ვგავარ ხოლმე ნასვამი რო ვარ თავ მოჭრილ ღორს. ანრი არ გვაქვს შერჩეული. არც ერთი ნიშნი. აბამზადე. არ ვინაიდან პატარა მინიშნებები აქვე მაქვს? მოდი ჯერ. აბა გთხოვთ პირველი ფოტო გაუშვათ. აბამ ბარემ მინიშნებასაც დაურთავ, მეგობრებო. ხო? მისი მშობლიური ადგილის სახელია ყადორი. ბავშვობაში სხვა პროფესია უნდოდა, აერჩია, თუმცა შემდგომ მსახიობობა აერჩია და მისი პირველი როლი თეატრში იყო წიწილა, სამგროშია ოპერაში. თავისი ცხოვრებიდან გამოარჩევს იმ სამ თვეს, როცა დავით გარეჯის მონასტერში ბერებთან ერთად ცხოვრობდა. და არის ვინ არის მონაწილე თუ რა? არის. აი ხა ჩვენ უნდა გამოვიძიოთ. ვინ არის მონაწილე? არა, როგორც ვინ არისში უნდა გამოიცნოთ. მანიკა. გასაგებია, ხო? ალო. ხო. იცნობთ გადასარევად. ვიცნობთ გადასარევად. თქვა უნდა ის. არის მსახიობი. ასაკით დიდი მე მგონი. არ უნდა იყოს მთლად პატარა, რა სიტყვა. აი ასაკი დიდი ეხლა რა ვიცი. ანა ბრგე და სახითა შეიძლება. რა ვიცი, მე გითხარი თუ გამიშნე. შევხედე და არ არის ახალგაზრდა ბიჭი მაგალითად. იცი რა არის? რა? ამ ფოტოთი რაც შეგვიძლია რომ ვიმსჯელოთ, გვაქვს ხელი მტევანი მოცემული, რომელიც არ გავს 20-30 წლის ბიჭის ხელს. შეიძლება წინაღამის ნასვამია, ბახუს ზია და დასრულებული. არაფერი არ მეტყვება. ეს იგი მინიშნებებას არაფერი არ მოხსნათ. მაშინ თუ კიდე გავხსნით თუ ვერ თუ არა და მე სიამოვნებით მოვისმენთ თქვენ ვერსიებს. იცი რა არის? მე მგონი თქვენი ტერიტორიიდან არის ეს ადამიანი. ესე გონიათ? კი, არ ვიცი, აბა. მე კიდე თქვენი ტერიტორიი უნდა მგონი, აბა გავხსნათ თუ შეიძლება. ჰა? არ არსება. ამაშია საქმე. არა, 20-30 წელს არც დუტა არ არის, მაგრამ გადავიდეთ შემდეგ ვერსიაზე. აბა მოდი, რა საინტერესოა. ხო, ხედავ.
ვიცი მე რომ აზარტულ ხალხთან ამაქვს საქმე და შევარჩიეს შესაბამისი თამაში. მე რა გეთქვა თუ იფიქ? რა ვიცი რა. ესე იგი მისი იდეალი თამარ მეფეა. ვერ მეგობრობ ციფრებთან, თუმცა ძალიან აინტერესებს NASA და კოსმოსი. ბავშვობაში ძალიან ცელკი იყო, ეზოში სათამაშოდ რომ ჩადიოდა, სხვა ბავშვები თურმე სახლში გარბოდნენ, საოცნებო რო. რუსკა? დე, აღ, დი, აღ, სწორად გამოიცანი რუსკა. აი, მე ციფრებს ხო. არის ნამდვილად. ეს ერთი მაინც გამოიცანი. მოდი რუსკა არა მხოლოდ ეკრანზე გამოვაჩინოთ, არამედ პირდაპირ სტუდიაში მოიპადიჯოთ. რუსკა მაღაშვილი. ხო. მოგესალმებით. რუსკა. მოგესალმებით. მიყვარს ჩვენთან მოსვლას. ჩვენ გვიყვარს. ხო გამოგიცანე. შენი მოგზანება. შენ მაინც გამოგიცანე. შენ გამოგიცანე. სხვადასხვა ერთი მინიშნება მქონდა, რომ სადაც იქამდე ვერ მივიდი, მანამდე გამოიცანე, თორე იმას შეიძლება პირიქით უფრო აეჭერით. სტუდენტობის პერიოდში ოცნებობდა, რომ რიჩარდი ეთამაშა. კი. მართლა ოცნებობდი, გასულ მართლა გინდოდა? ეხლა ოცნებობ. რატო? ყველაფრის სამყონი ხო იყავი და ამჯერად ხარ ვინ არის სამყონი და თანაც შესანიშნავ. რო ვიცი შენი ხასიათი რამდენად მოუთმენელი ბუნება გაქვს, როგორი აზრი. იქ დღახარ და კი. მითხარი რა ხდება? გვერდით მიდგანენ ხოლმე და მე უკვე კულისში რო ჩავდივარ ხოლმე, იქაც ახლო-მახლო ტრიალებენ ხოლმე. ოღონდ დასტრიალებენ ჩვენი პროდიუსერები. მეგონი რამდენიმე მსვლელი შეგაქვს, შეგავს მოჩენილი ძალკე. ძალები არიან და მე აი იმ დღეს იყო მომენტი, რომ უკვე ბოლო იყო სცენაზე გამოსული და უკვე შეკრებილები იყვნენ კულისებში და ეს დასტრიალებდნენ ჩვენი საყვარელი პროდიუსერები მათი უფრო სწორედ და მეთქი აა ეხლა ვიშთან მივიდე და იქ როგორ დაფაცურდნენ, იცი ვერ ხვდებოდნენ ვისკენ გავიქცევი, იმიტომ რომ ბოლოს უკვე ისე მეშლება ნერვები და ისე ისტერიკაში ვარდები, რომ მაინტერესებს ვინ არის, რომ აი მართლა მკადრებელი ვარ, რომ პირდაპირ შევადგენ ხოლმე. მართლა პირდაპირ შევარდე და მე აი რაღაცნაირად აი და შენ ხო გჭირდება ის ეს შოუ გჭირდება ავტოტრენინგი საჭირო, უნებრიობა არის საჭირო და ამიტომ ეგ მაჩერებს ხოლმე, თორე მართლა ის კიპზე ვარ, ვაი გამაკავეთ ვინმე. ძალიან საინტერესოა. რუსკა, შენ მინდა გითხო იგივე, რაც მანამდე დაუსვი პატივცემულ დეტექტივებს. აბა. იგივე შეკითხვა. შენი თვალთახედვით რომელი პერსონაჟია გამორჩეული და ვის როგორ შეაფასებდი? ესე კონკრეტულად ვერ გამოვარჩევ, იმიტომ რომ არასწორი იქნებოდა ჩემი მხრიდან, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემი ფავორიტი მყავს და ორია ასეთი ფავორიტი, რომელსაც გიждდები და რომელსაც საერთოდ გონზე არ არის, ვიღაცებზე რაღაც ვარიანტები თუ ვარიანტები თუ არის, ხო, აი მართალია, მაგრამ პერსონაჟები გითხარი მაშინ რომელს გამოვარჩევ? შანდალს გამოვარჩევ და ჩელოს გამოვარჩევ. აჰა, საინტერესო. და კიდე პანდასაც გამოვარჩევ და კიდე დრაკონსაც გამოვარჩევ და კიდე ვინ არიან, პეპელასაც, ყველას გამოვარჩევ. ყველა განსაკუთრებული. შენი ასარჩევი რო იყოს და შენ რო იყო მონაწილე? კი ბატონო. აი შენ რა რომელთოჯინაში მოიგებდი? ხო, რომელთოჯინაში შევინიღებოდი? შევინიღებოდი სპეციალურად ისეთში შევინიღებოდი, სადაც არ გამოჩდებოდა ჩემი არც ფეხი, არც ხელი, არანაირი კიდური, იმიტომ რომ მგონია რომ ყველაზე მარტივად გაყირვადი არის ის, რომ აი, როდესაც გამხდარი ადამიანი ხარ ძალიან და ყველა გიცნობს როგორც ძალიან გამხდარი ადამიანი და ეს ისეთი გამხდარი, ანუ ამაზე გავიყიდე. აი ისეც ჩავიცვამდი, აი მაგალითად რომ შეიძლება. კი, კი. აი მაგალითად პანდას ჩავიცვამდი, სადაც ვერ ვიმოძრავებდი, სადაც ჩემ პლასტიკის ვერ გავ იდი, აი პანდას ჩავიცმევდი მოკლედ, აი პანდის მსგავს. აი მანიკას კოსტუმს ვერასდროს ვერ ჩავიცვამდი, იმიტომ რომ ამ გოგოს კიდე ცალკე ძალა აქვს, ანუ აი ძლიერი ადამიანია და მე ამ დროს აი გაზიანის სასმლის ბოთს ვერ ხვდები და ანუ იმ კოსტუმს ფიზიკურად ვერ ვათრევდი. ფასკუნჯის ჩაცმას ცალკე კუნკოვანი სისტემა ჭირდება, ხო? ამ ფთების სვლა, აი ანკავასაზესაც რო ეცვა ეს არწივის კოსტუმი რო ეცვა. მე მგონია რომ ძამძიმე იყო ფთები. რუსკა, მითხარი შენი ბავშვები როგორ რეაგირებენ? მოწონთ დედა რო დითოჯინებთან ერთად არისო? ილიას არაფერი არ აინტერესებს დედამიწის ზურგზე, საერთოდ დედა ტელევიზორში, დედა თეატრში, დედა არაფერი არ აინტერესებს. ანუ საერთოდ კატომ იმ დღეს სპეციალურად დავსვი, ისე დამავი წლა მომეყოლა, სპეციალურად დავსვი რომ მეთქი შეხედოს, თქო რა თოჯინები არიან, თქო ნამდვილი და ცოცხლებია მღერიან, თქო და ხალხო ჩაერთო და შეიშალა იმაზე პეპელაზე. ისე მოეწონა პეპელა, რომ 36 ჯერ გადამახვევინა ეს პეპელა. 36 ჯერვე იცეკვა და ვერ გავაჩერეთ. ყველას ხო უყურა, აბსოლუტურად ყველას უყურა, მაგრამ პეპელას უყურეთ 27 ჯერ და ბოლოს მეთქი აღარ შემილია. აი ესე არ გაჩერებულა, გაგიჟებულია ისე მოწოს და მთხოვს რომ წამიყვანეო, მაგრამ
ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ მართლაც ეს პროექტი არის ბავშვებისთვის, უფროსებისთვის ერთნაირად საინტერესო და აი ყველაფერს პირველ რიგში თქვენით თქვენ და რა თქმა უნდა ის ხალხი, რომელიც ჯერ არ ვიცით ვინ არის, მაგრამ იმ ცნობილი ქართული ფილმის არ იყოს, ვინც არ უნდა იყოს მანდ, ყველა წარმატება უსურვო და პირველ რიგში წარმატებას უსურვოთ თქვენ და ტელეკომპანია იმედის აი ამ შესანიშნო პროექტს. დიდი მადლობა ასე შეგკრი. მანიკა ასეთიანი, რუსკა მაღაშვილი და ანდრი ჯოხაძე. დიდი მადლობა. დიდი სიხარულით მინდა მოვიწვიოს სტუდიაში უმშვენიერესი ქალბატონი, მარინა კახიანი. გარდაიცვალე მარინა. ალბათ მარინა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ პირველად ხართ ჩვენ შოუში და ჩემთვის მართლა ძალიან დიდი სიხარულია, რომ გიმასპინძლოთ და თავშივე უნდა გითხოთ, რომ რა არის საიდუმლო იმისა, რომ თქვენ ასე ბწკინვალედ გამოიყურებით. საიდუმლო ის არის, რომ საიდუმლო არ არის. ისე მთავარი ის არის, რომ ალბათ იცხოვრო აქტიური ცხოვრებით. გიყვარდეს ბევრი რამ და არა კონკრეტულად ერთი. Ну, ცოტა გენეტიკაც ალბათ, რა თქმა უნდა. და ცოტა უნდა ეცადო კიდეც, რა თქმა უნდა. მე ვიცი, რომ დიდი ხნის განმავლობაში ვერ დაგითანხმეს და მესამე ცდაზე მოახერხა დუტავრო დაეყოლიებინა და მითხა როგორ დაგითანხმეს მესამე ჯერზე. რა გითხათ, ჯერ ერთი ერთად შოუში ვიყავი და პირველი რაც ვკითხეს დამარცხება, არა როგორ გძნობ თავსო და დამარცხებულად მეთქი, ასე გამოვაცხადე. თუმცა იმასაც ვიტყვი, რომ ერთმა გენიოსმა თქვა, რომ ერთ დამარცხებას აუცილებლად ორი გამარჯვება მოყვებაო და მე ხა მოლოდინში ვარ იმ ორი დიდი გამარჯვების. დარწმუნებული ვარ, ორი ზიგნება და მეტიც და თან მართლაც არ არის ეს ამის განსხვავებით, რომ ახო თავარი ის არის, რომ რა შტაბისტილება რჩება და დახლოვით ეს აი სხვათაშორის ზუსტად ეგ მიდოდა მეთქვა. დამარცხება არაფერი იყო მას შემდეგ, როდესაც ესე ვიტყვი, ამაყად მორიდების გარეშე, რომ იმდენი ადამიანი აღმოჩნდა გაწმილებული ჩემი დამარცხებით, მე ამას არ მოველოდი ნამდვილად. რომ ეს უფრო მესია მონა და რაჩი ხალხი დუტაზე მკითხეთ თქვენ. ხო, ესე მოხდა, რომ ვერ დამითანხმა და ბოლოს რაღაც ისეთ შეტევაზე გადავიდა და ისეთი თავისი ხიბლები გამოამჟღავნა, რომ ვეღარ უთხარი, შემდეგ უკვე უარი. და მართალი გითხეთ, არ ნანობ. იმიტომ რომ რაღაცა ისეთი სასიამოვნო იყო აი ამ ყველაფერში, ეს იდუმალება, ეს რაღაცა დეტექტიური თითქოს ჟანრი. დიდი თამაშია და ძალიან დიდი თამაშია და თითქოს ვარდები რაღაც გარკვეულ წილად ბავშვობაში, თუმცა მსახიობებს ეგ არ გვიჭირს, ჩვენ მუდმივი ბავშვები ვართ, მსახიობები და მე ამით ბედნიერი ვარ. ვიხანგძლივეთ ჩვენს ბავშვობას. და ამიტომაც არის კარგი მსახიობობა ერთ-ერთი მიზეზი ეს. ნამდვილად, გეთანხმებით. ერთ-ერთ ინტერვიუში შემხვდა ქალბატონ მარინა ასეთი სიტყვები თქვენი, რომ 15 წლის მარინა კახიანმა დააღალატა ყველა დროის უდიდესი მოცეკვავე ვახტანგ ჭაბუკიანიო და რა მოხდა და როგორ დააღალატე და რატო? არა, 15-ის არა, ცოტა მეტის რომ დავამთავრე ქორეოგრაფიული. რა მოხდა? არაფერი, უბრალოდ მართლა ახლა მე თაყვანებოდი და დღესაც ვეთაყვანები, მართლა ეს არის უდიდესი მოცეკვავე ყველა დროის, სხვათაშორის მოცეკვავის გარდა საოცარი ქორეოგრაფი და დღესაც წარმოუდგენლად ახალი ნოვატორი იყო ეს ყველაფერთან ერთად, უდიდესი და აღმოჩნდა ეს გენიოსი ჩემი პედაგოგი. დავაღალატე, იმიტომ რომ აი უცბად შვენიერი დღეს გადავწყვიტე, რომ აღარ მინდა მე ბალეტი, რომელსაც ოცნებობდი 3 წლის ასაკიდან და მინდა დრამატული თეატრი. და გაუწვილე. მართალია ის უკვე აღარ იყო ოპერის და ბალეტის თეატრის მთავარი ბალეტმესტერი, მაგრამ ნუ რაც მან ჩადო, მე ხომ ის პრინციპში აღარ გამოვიყენე შემდეგ და შემდეგ. თუმცა ესე ვერ ვიტყვი. სამაგიეროდ გამოგადგა და ძალიან ფართო თეატრში, კინოში. კი. თუმცა მეორეც არის, იცით, თქვენ ახლა შეიძლება წარმოუდგენელი იყოს ძალიან ხშირად ეს ქორეოგრაფიული მომზადება, მსახიობს ეხმარება ძალიან. მაგრამ იყო მომენტები, როდესაც პირიქით მიშლიდა ხელს. გავიხსენე ფილმს მაგალითად მოკვეთილს, სადაც მე ვთამაშობდი გულსუნდას და ეს სცენაა, როდესაც შეყვარებულები იგებენ, რომ ომი დაიწყო და სხვადასხვა მხარეს გარბიან ბახა და გულსუნდა. და სცენა იყო, რომ მე მთაზე გავრბივარ და რომ შემხედე
ბალერინა გარბო და არა გუშინდა. ესეთი ქონდა სერიალში, პრიზგომში, დეტექტივს თამაშობდი, სადაც მე ვხტოდი სახურავიდან სახურავზე და მივზდევდი დამნაშავეს ჯაბაკილაძეს, რომელიც თამაშობდა მანიაკს და ეპიზოდი. შემდეგ რო შევხედე, ну ისე ბალერინასავით გავარკვევდი. მიხოთ ის რომ ვითომ ცდილობდი რომ ასე რომ ხანდახან მიშლიდა თქვენ წარმოდგენათ ხარ. ძალიან დიდი მადლობა ქალდომანა სტუმრობისთვის და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით რომ აი ესეთი გადასარევის თაბესტილება დატოვეთ პროექტში ვინ ვინ არის. რა თქმა უნდა. მადლობას გადაუხდი ჯგუფს ვინ ვინ არის, იმიტომ რომ მართლა ფანტასტიკურად მუშაობდნენ. დუტა ხათუნა გოჩაშვილი, იგივე მხატვრები, თეატელია, ნუცა ჭკონია, იგივე მუსიკოსები, სოფოტოროშელიძე, ნინო, ანი უკაცრავად გვარები დამავიწყა და ტელი ჯგუფი არიან უნიჭიერესები და ფანტასტიკურად მუშაობენ და მე ჩემთვის იყო ფანტასტიკური გამოცდილება. ჩემი სტუმარი გახდა უნიჭიერესი ქალბატონი მარინა გახიანი. ჩემთვის უდიდესი პატივია უმასპინძლო ჩვენ შოუში ჭადრაკის დედოფალ საქართველოს სიამაყეს ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილს. მოგესალმებით ქალბატონ ნონა და დიდი სიხარულია შემიგვიგზავნეთ. მოგესალმებით, რა გარდა. ჩვენ უკვე ისეთი გააკეთეთ ვინ ვინ არის და დღევანდელი გადასემას და დამასახება. არა, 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 სამიზო დარჟე გასულეთ, მაგრამ ის კი მინდა გითხრა დიდი ახტაცებით, როგორც ერთ-ერთმა რიგით მომაყურებელმა და როგორც მუსიკის მწოდნემაც, რომ მართლა საოცრება მოახერხეთ. ბძანეთ ის, რომ აქამდე არასოდეს მიმღერიაო და ესე იგი ფაქტობრივად იმღერეთ ერთხელ და ნუ ამოოტრიალ და ქვეყანა, ესე იგი ყველაფერი მოიცვა თქვენმა ნამღერმა და თქვენმა გამოსვლა. ისიც რა, რითმის გზნობა მქონდა საერთოდ, იმიტომ რომ ა მაშინ ჩემ დროს ევროპული ცეკვები რომ შემოდიოდა ტვისტი და რაღაცები, ხო? აი ჩემ ძმასთან ერთად ორი წელი განსხვავება იყო, შეიძლება ცეკვავდი ყველაფერს. ასე რომ ერთადერთი არ მიღერი არაზოს და ვერც წარმომედგინა რომ ამღერებდნენ და სხვადასხვა ისიც რა, ძალიან ჭკვიანურად მოიხსენ ჩემს მიმართ, რა ეთქვათ, რომ მივეწვიეთ იქ. თავიდან შოკში ვიყავი, რა უნდა ვაკეთო, მე ვთქვა ჩემთან პატივცემ არ შევწუხმეთ კი იქ რა მინდა იქ. და მაშინ პროდიუსერმა მითხრა ისეთ რააცა, რომ ეს შოუა, ჩვენ თქვენსთან ადამიანები გვჭირდება შოუსთვის, დაგვთანხმდით, რომ მოხვიდეთ ჩაწერაზე. ჩავწეროთ და თუ ეს არ გამომივიდა, დავჭირდეთ ერთმანეთსო და რახან ეს პირობა მივიღე, ამიტომ მივედი ჩასაწეროთ. გამიჩნდა ინტერესი. მე როგორ გარვითარდა მოვლენები? მე ისეთი შეამოვლება მივიღე. ერთი მადლობა იმ ჯგუფს, რომელიც ამ გასართობი პროგრამების ზე მუშაობს, მართლა ძალიან ძიმე ტვირთია რა. ოჩახმარ ჯგუფს და მადლობა და მადლობა რომ მოახერხე შემი დახტახება, იმიტომ მე იქ ვიხალისე და შეამოვლება მივიღე. მე წელში ვერ მიმართებოდი, ისე ვიცინოდი და ხა ყოველთვის გამიჩინია გამართული, გამიგეთ. ეხლაც კი რო ვუყურებდი მე ჩემ თავს, ზუსტად ისეთი ვერ რეაქცია დამემართა, იმიტომ რომ ჟიური ვის და ვის შემადარეს, წარმოგიდგენია? თავო ნანიშო შეგადარეს მახსოვს. თანაც გადახტომას ვფიქრობდნენ, ის იქნებოდა თუ არ იქნებოდა, გამიგეთ. მე უთხარი გადაგარჩინდეთ გადახტომას მეთქი რა. გამიგებაზე არის და მაგრამ რეაქცია იმათი მართლაც ასწაული იყო რა. ბატონო რა, ესე იგი Netflix-მა რო ეხლა გადაიღოს და იქ თქვას ჩოულ სტილში რომ ნონა გაფრინდაშვილს არასოდეს უმღერიაო, აქაც დამარცხდება თქვენთან როგორც თავის დროზე. მე და იყოდენ, მაგრამ სად არის ყველა? ბატონო რა, არე გაგვეთილი მიიღეს. ბატონო რა, აი ანრი მთქვა სხვადასხვის ჯოხაძემ რო აი პიკი იყო ბატონო ნონას გამოსვლა და არა მხოლოდ ამ სეზონის, არამედ აი თელეს უკვე გასული სეზონების დროს შევა. რეკორდია ჯერჯერობით ასაკოვანი ადამიანის გამოსვლა. არა მხოლოდ აბრიჟდით, არა მხოლოდ. ამიტომ ხოთ ისე გაიხსნოთ. პირველად რომ გახდით სოფლიო ჩემპიონი და ცხეთასთან რო დახვდნენ და მეორე დინამიკაში როგორ ვიღtardებოდა ეს თქვენი დახვედრა? ის მართლა პირველად რომ რაღაცა ხდება, სხვა ემოციებია. მეორე თუ ვინმე იგივე საკეთებს, უკვე წნარდება, იმიტომ რომ მე რო ვიგებდი შემდეგი მეებს, უკვე შევდაღებულობდნენ, გამიგეთ. მარა პირველად რომ ჩემპიონების შემდეგ საქართველოს ტერიტორია რო შემოვედით, სულ ბაქანზე ვიდექი. იმიტომ რომ საცა არ უნდა გაჩერებულიყო. მატარებელი იქაც ჩერდებოდა, ორი წუთით ხალხი იყო ყველგან გამოსული. ამას არ დამავიწყებ.
Trishiocha movedit, savse mama chema im chletashi matskhna persatsmeli dakarga. Khoda. Mere orotakhian binashi chkhodobdi Chavchavadzis prospektze da instituti iqo sobis meurneobis pirdapir. Da aivanzi momichia nakhvar saati dgoma ik ik rom isalmebodi khalza ert otakhshi purmarili iqo gashlili. Მეუთხარი, მე პურმანის თავი არ მაქვს, ისე დაღლილი ვიყავი უკვე რა, ზავარი ამბავია, ნუ რას აწყობია. რა თქვა უნდა. შევდივარ მეუთხარში, რაც გინდათ ის გენ მამაშენ მომიღეთ საწღერძილო მათქმინეულ და წადიო. მე დაიჯინო. კი არ მომილოცა, ჯერ თავში არ აგიბარდესო მითხო და მე მომილოცა. ახლა ფათაშორის მიხელ ჭიაურელის გადაღებული აწუთიანი ფილმი. ამის ყველაფრის შესახ. ეს ჩემთვის არის, ნუ არ ვიცი. ძალიან ბევრი ფილმი გაკეთა. ნანახი მას მართლაც ფანტასტიკურია და ეს არის ფანტასტიკურია ძალიან ეს კადრები. ის არის ყველაზე იმიტომ აწუში ყველა ფილმი მოაქცია. საერთო სახალხო ზეიმიროა. და მეორე დღეს ოპერის თეატრში რო შეხვედრა იყო და ციგნაძე ჭაბუკიანი და ესენც რო გამოვიდნენ, ნუ როგორი დაფასება იყო. მაგას არ დამავიწყებს, ის ყველას მადლობა ესაც. ბატონო რა ისე დავიფიქრეთ? ერთი მხრივ ალბათ შვებითაც ამოისუნთქეთ რომ მალე დატოვეთ პროექტი, იმიტომ რომ ნამდვილად დაამშვენებდა თქვენი პერსონაჟი. რატომ იცით, აგერ სამ დღეში იწყება ევროპის ჩემპიონატი ჩვენთვის ქართველებისთვის, დაუვიწყარი. სამ დღეში თურქებს ვეთამაშებით, 22-ში მოგეხსენებათ ჩეხებს, 26-ში პორტუგალიელებს და რო ვიცი თქვენი დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ და მოლოდინი დარწმუნებული ვარ რომ გერჩივნათ რომ ეს ყველაფერი მშვიდად სახლიდან გეყურებინა და არ შემიძლია არ კითხოთ თქვენ როგორც ნამდვილ ექსპერტს ფეხბურთისა. თქვენი მოლოდინი და თქვენი პროგნოზი. ჩემი მოლოდინი დადებითია, მე დარწმუნებული ვარ ჯუფიდან გავლენ და საერთოდ აი ეს თაობა ახლა ვინც არის ამ ნაკრებში ძალიან ბევრს მიაღწევს და საქართველოს და სხვა შეურს მე მიმგზავრები ახლა ხალდილ ამერიკაში. ძალიან კარგი პროგრამაა. კი, ამაზე ცალკე ვიდო და მეკითხებია. ამის სერიოზული კარგი პროგრამაა ნიუ-იორკშიც და სენტ-ლუისისაც უნივერსიტეტი მათ კლუბი ყავთ ძალიან ძლიერი. უკვე ჩამოწერილია ეს და გაჟღერდება ახლა პროგრამა აქ ძალიან კარგად შერჩეული. მაგათ მუზეუმიც აქვთ. მითხეს რაღაცა წამოიღეო, გამოფინოთო რამოდენიმე დღე სანამ იქნებიო, იმიტომ რომ იწერენ სულ მოჭადაკერდა. ასე რომ იქიდანაც ბევრს გაიგებთ მერე და მეც ამაკ საჩუქარი მაგათ ვის აი ჭადრაკი ცეკვა ქართული ცეკვის ჭადრაკი რო გავაკეთეთ. უი ბწკენვალე კი მახსოვს. აი ჩეკისილეთი ფიგურა ნებისმიერი იმ მოცემულობაში რა მოცულობაშიც მოცეკვავები გამოდიან მე მაქვს დიზაინი რა ჩაცმულობა რა არის გამოყენებული თავის სერტიფიკატები მოყვება აი ჭადრაკსაც და თუ ცალკე ფიგურას ვაჩუქდით უბრალოდ რა თქმა უნდა დაუტოვე იქ საჩუქარზე აგერ მიდებს კიდევ ერთი ეს უფრო ახალგაზრდებისთვის არის იცით ერთგვერდი აი ჭადრაკის დაფა უბრალოდ ლოგოებით ჩემი ორი ჭადრაკის მეორე ფეხსაცმელი გაკეთდა მისი მოხატულობა არის გადმოტანილი პირველი ფიგურებზე ქალებს ვატანდნენ ხო იცით როგორ არის ეს არის ჩვენი აქედან გამომდინარე გავაკეთეთ ამ ტრადიციამ წარმოშვა მე თქვენი დინასტია რა გავაკეთეთ იცით ჩეკვა კულტურის ღერში რომ მონაწილეობდი ხოლმე საოცარ ემოციებს ვიღებდი, მაყურებელს ვაკვირდებოდი, როგორ იღებდნენ ჩვენს კულტურას, სიმღერებსაც და ცეკვებსაც. და აქედან წარმოიშვა ეს იდეა, იმიტომ რომ ეს ემოციები და იგივე იყო, რასაც მე ჩემი წარმატებების დროს ვიღებდი, ესაა ჩვენი ბრენდი, გამიგეთ? ხო და ამაზე რა არის? ამაზე გამოხატო ჩემი ამონარიდები, რა თქმა უნდა, არის წარმატების ფორმა რაღაც ბავშვი. აი შევახედოთ ესეც გამოხატო. ამას გადმოგცემ საჩუქარს. უი, ეს უდიდესი საჩუქარია ჩვენთვის. აი ნახე. აი ეს არის ჭადრაკის ფიგურები. ეს არის ლოქის ხალხი. ეს არის ოლიმპიის პრეზიდენტი და რა წამოვიდა და აი შევახედე მაყურებელს. და აქ არის ამონარიდები, ჩემი საუკეთესო ნათქვამები ახალგაზრდა რო წაიკითხონ რა. და მე მგონი ბავშვები კი არა უკვე დიდებიც. თან საინტერესო რაღაც მოვიფიქრეთ ახლა. ვიდეო მიმართვა გავაკეთეთ ახალგაზრდებისა, ვისაც ჭადრაკი უყვარს. ჩაწერო პატარა ვიდეო, რატომ უყვართ ჭადრაკი და დადონ ეს ვიდეო. ყოველი მეათე მიიღებს საჩუქარს ჩემთან სახლში მოსვლით და მუზეუმის დახვით. რამხელა სტიმულია და ახლა რამხელა საჩუქარია. რატომ ძე გაიქეცით? უი მე დედა. და ასეთი ბარათები გავაკეთეთ ჯერ აქედან წარმოვიდა იდეა. ჩემი ხელმოწერით ყველაფერს ასაჩუქრეთ უბრალოდ. უღრმესი მადლობა ქალბატონო, გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა.
თავდონონა, ვინაიდან მაქვს საშუალება, რომ დღეს პირველად ზანდებით ჩვენ შოუში სტუბრად, არ შემილი არ დაგისხოთ რამდენიმე კითხვა. ყველაფერი ჩემპიონი ხართ, იმიტომ რომ ჯერ მარტო თქვენ ახსენეთ პირველი წარმატებას. რა ჩამოთვლის თქვენ გამარჯვებებს? პირველი დიდოსტატი ქალი თქვენ ზანდებით, პირველი ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონი, პირველი ქალი მოჭადრაკე, ვინც ვაშტა ტურნირებში გამარჯვა. ქალთა საჭადრაკო ოსკარის პირველი მფლობელი და ასე პირველი და ყოველთვის პირველი ადგილზე. გვიან შემოვიდა ოსკარი, თორემ მანამდეც იქნებოდა. გარდა მაგისა, ახლა ყველა მნახა ამ ბოლო პერიოდში, რომ ჩინებულად თამაშობთ მაგიდის შოგბურთს. მე როგორც ვიცი, ამის გარდა კიდევ ეს სათამაში იყო. მე უბრალოდ აზიური სტილით რა ყოფილიყავი, იმი რაც თამანები აქტიურ სპორტს, მე არ მითამაშია, იმიტომ მოძრაობა უნდა და უბრალოდ იქ ახლა რამოდენიმე ტოპკა დავარტყი, იმიტომ მაგიდას ამიდებდი. მაგრამ თქვენ ვიცი, რომ ფრებურსა ძალიან კარგად თამაშობ და ბილიარდსაც, ხო? ბილიარდსა პინგ-პონგს თამაშობდი მართლა მოყვარული ზონაზე ძალიან, მაგრამ ვიცი რომ არაერთი ცნობილი მეტოქე ყავთ დამარცხებული და ბილიარდში. ბილიარდში თუ ფორმაში ვიყავი, თუ მიმდიოდა თამაში, თქვენი მოგები არავინ არ იყო. აი შემოსულან თავის კიებით მოთამაშეები. რამდენს გადაუტეხია, იცით, შემდეგ. და სხვათაშორის გამახსენდა, ახლა გაგრაში ვარ. მეოთხე სამართლოში ხშირად ვიყავი ზაფხულში, ნახევარ ცხოვრება მას გატარებული. აფხაზეთში და შეკრებები, მატჩები, რა ვიცი, ტურნირები. ვითამაში მელოს დროასთან და ხუთ წუთში მომიგო და სულ ნატრუდი იმ ზუს გამოივლიდეს მეთქი, როცა ფორმაში ვიქნები. და მოყვარული რო ხარ? ხან არ მიდის ეს თამაში, თუ არ მიდის, არ მიდის. მაგრამ თუ მიდის, მიდის, აი პირდაპირ მნიშვნელობით და ერთხელ გამოიარა, როცა ვარ კაი ფორმაში და რიგრიგობი რევანშისთვის მზად. რიგრიგობი და შემოვიდა ბედზე მელორი და ვიში რიგიც იყო იმან პატივისთანმა დაუთმო რიგი, თუ ითამაშებ თუ და კიო უთხრა, ზუსტად იგივე რევანში ავიღე. ზუსტად. ეფიარდობარია. ბედნიერი ვიყავი. სამაგიეროდ ჭადრაკში არის ერთი მოჭარაკე, პარალელს გამავლებ, ზუგდიჩი იყო, ეხლა ცოცხალი აღარ არის, მურმანდებულია, ძალიან კარგი პიროვნება, ყველას გვიყვარდა აბსოლუტურად. ხშირად ჩამოდიდა თბილისში და მაშინ ბლიც პარტიებს, აი ხუთწუთიან, სამწუთიან ხშირად თამაშობდი. მაგრამ მაგი ჩამოვიდა საქართველოს პირველობაზე ვითამაშე ვაჟებთან. და ამ მურმანდებულიას დაუჭირე ფიგურა. წასასვლელი არ ჰქონდა და იზოლირებული გახდა ორ პაიკში დაეთმო. მაგრამ ჭადრაკი იმიტომ არ ხდება, რომ უსასრულოა ჯერჯერობით. არამოწერილა ეს უსასრულობა. მე აღმოჩნდა წყნარი სხვა, რომელმაც შემოატრიალა პარტია. შეჭირვასავით გამოვიდა რა, ფაქტიურად პარტია მომიგო. იმის შემდეგ რამდენჯერ ვთხოვე, არც ერეზული პარტია მეთამაშა და არც ბლიცი. დარჩა შემდეგ მოგებულია. და ერთი ზურალ კითხოთ არჩემილია ქალტონონა, ესეთი მოარული ამბავია ყოველთვის, მე ვიცი და დარწმუნებულიო ბევრმა. თუ არის ეს სიმართლე, მინდა თქვენთან გადავამოწროთ. კი, ტიგრან პეტროსიანთან დაკავშირებული ეს ისტორია. ეს მოფიქრებულია ტაქსისტების. ხო. ჯერ ერთი ტიგრან პეტროსიანი ჩემს არც ერთ მაჩზე არ ყოფილა. ჩემი მაჩები რო იმართებოდა იმ ადგილებში, შემთხვევით უნდა მოხდე რომ ანუ თქვენთვის არ უკარნახი არანაირი სვლა ქართულად და არაფერი არ წარმოიდგინეთ, აჩუს კარდახი თუ შეიძლებოდა სოფლი ჩემპიონობა მოიპოვა, რამდენი ჩემპიონი გვეყოლებოდა. ამაზე უკეთესი პასუხი წარმოუდგენელია. ხო და არა და პეტროსიანთან დაჩაზეც ნამყოფი ვარ, ბილიარდის თამაში ვარ, პინგ-პონგის თამაში ვარ. დღემდე მეკითხებია. თუ შევხდენ, მე მეგონა ის დაივიწყეს უკვე, მაგრამ ერთდღე მივხვდი როგორც კიშინ არ შეიძლება. სამაგერო ჩვენი შოუს მაყურებელმა ზუსტად გაიგო, რომ ეს მითია და რეალობასთან არანაირი კავშირი არ არის. იმათ უნდათ რომ პეტროსიანის კარგად მოვიყავით ერთმანეთთან რაღაცა ის და წამოეჩინათ, გამიგეთ, რაღაცა მიიღო ნაწილეობა. უდიდესი მადლობა მინდა გითხრათ აქ მომბრძანებისთვის და არა მარტო იმისთვის, რომ თქვენ აი მართლაც პირად მაგალითს მოგესწრებათ რამხელა ძალაკ და იმდენი ადამიანისთვის ხართ თქვენ სტიმულის მიმცემი, როგორც საჭადრაკო კუთხით, ისე ბევრი სხვა მიმართულები და ღმერთთვის გამარჯვებით გატაროთ. ჯანმრთელობა და სიკეთე. უღრმესი მადლობა ქალბატონ ნონას და ნება მიგოძეთ, დაგემშვიდობოთ, ყოველივე საუკეთესო გისურვოთ და დაგიტოვოთ ის მშვენიერი სიმღერა, რომელიც შეასრულა ქალბატონმა ნონა გაფრინდაშვილმა და ამით რაღაცა განსაკუთრებული მუხტი შეძინა მართლაც ყველასათვის საყვარელ პროექტს ვინ ვინ არის. აი, გუგული თორაძე, კაცი ადამიანი. ვერც мама ჩუკა, ბაღი ედემი, ჩემი სიცოცხლე, ახალ
რატოა დუდას? გაგიშტები. აი მე ორია თუ ერთი? ორი ამგონი. სიგნით და თანთალებს. უგამ ფეღამით ფიქრებში ზიხარ ჩემი ოცნების აფთემი კარსელაძე. რა მარტივად იყევე? სხვათა შორის რა? მინარია დუეტები? ობა! არ ვიცი.